მაინც ეჭვის დონეზე უყუდებდი ამ ყველაფერს, ამ პროექტს მთლიანობაში. დავწერე, გავაკეთე ეს განაცხადი. ნათიამ საწარმო გრანტის დახმარებით გააფართოვა და სამი ადგილობრივიც დაასაქმა. სახლის ერთი ოთახი ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის დაფინანსებით გაარემონტა. დარჩენილი თანხით კი სამი საკერავი მანქანა შეიძინა. ეკომიგრანტი ქალები თეთრეულებს ამზადებენ, რომელიც დედაქალაქში უნდა გაყიდონ. მოტივაცია საკმაოდ დიდია. ძირითადად კერავ თეთრეულს. Да, а себе вимушаб шекветазе ძირთად ქალისტანსაც მიძე რა, ანუ კაბა რაღაც ესეთი. Да ვაპირებ მაისურებზე, მოზარდი ბიჭი გოგოებისა რა, მაისურების პოლტული სტილის მაისურებზე. Დიდთაც თანდათან მრავალფეროვანი მინდა გავხადო, ანუ ჩემი კერვის არეალი მთლიანად. ნათია ბოლქვაძე მჭრაკერვის კურსები გაიარა, მანამდე კი შეკვეთებზე სახლში მუშაობდა. ახლა საკუთარ გამოცდილებას თანასოფლელებს უზიარებს. სურს რომ ხელი შეუწყოს აჭარიდან სამთაწყაროში ჩასახლებული ეკომიგრანტი ქალების გააქტიურებას. კერავს თეთრეულს, აი გმინდა კიდე მაისურები მაგაცების ქალისთვის შევკეროთ, რომ ჩართული იყოს საქმეში. დიდი მნიშვნელობა ჩვენთვის სოფელში, რომ საქმე გამოგვიჭირდა დავსაქმიანი ქალები. კარგი პროექტი შემოვიდა სოფელში, გვიხარია. ყველა წახალისებული ვართ, ყველა დაინტერესებული პირი აღმოჩნდა სოფელში დიდი რაოდენობით. ამასთან ერთად ჩემო ოჯახმა შეიძინა ეს დიდი ძვირფასი სამსახური. შრომელი ხალხი ვართ ისეთი პატიოსანი და შრომის მოყვარე ხალხი ვართ, ძალიან ეს ძალიან კაი პროექტი მოვიდა. გვიხარია, ყველა მოესალმებით, ყველას მადლობას მოუხდით. ღმერთმა უკეთესი პროექტები შემოატანიონ ჩვენ სოფელში და ჩვენი სოფელი აღორძინდეს. არასამთავრობო ორგანიზაცია სიდას პროექტის გამარჯვებულია ნინო მიქელაძეც, რომელმაც მეუღლესთან ერთად სილამაზის სალონი გახსნა. ცოლქმარი ახლა თანასოფლელების ესთეტიურობაზე ერთდროულად ზრუნავენ. ნინომ გრანტის ფარგლებში საჭირო ინვენტარი შეიძინა, რადგანაც სამთაწყარო ადმინისტრაციული ცენტრიდან მოშორებით მდებარეობს. ეკომიგრანტები ფიქრობენ, რომ სოფელში მათი პროექტები ფინანსურად მონგებიანი იქნება. ეს ყველაფერი რო არ მქონდა, ხო, ვერ მუშაობდი. ნუ ეხლა მეზობელი მარტო სკამი მქონდა და მარტო სკამზე ფულს ვერ გამოარტმი. ნამდვილად მნიშვნელოვანია ჯერ ჩემი ოჯახისთვის და მე რა თქმა უნდა ეს სკოლის ბავშვები, უფროსი ადამიანებიც თავისთავად ლამაზად გაივლიან შვი. აი ესეთი გალამაზებული რა, რავი. ეხლა ძალიან ისე აჩეჩილი აღარ იქნებიან ალბათ. ამის შემდეგ ეკომიგრანტებისთვის სოციალური ეკონომიკური შესაძლებლობების ზრდის პარალელურად სიდა პროექტებს სხვა მიმართულებითაც აფინანსებს. გარდა იმისა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციამ სამთაწყაროში ეკომიგრანტებს ბიზნეს იდეები დააფინანსა, სასმელი წყლის პრობლემაც გადაჭრა. აქ 11 უბნის 140-მდე ოჯახი უკვე უწყვეტი წყალმომარაგებით სარგებლობს. სოფელში დამონტაჟდა წყლის რეზერვუარი და მილები ყველა სახლამდე გაიყვანეს. პროექტი სიდამ 12.300 ლარით დააფინანსა. ჩვენი ეს ადგილზე ვცხოვრობ, სადაც წყალი ნაკლებად მიეწოდებოდა მოსახლეობა, არც სასმელი წყალი ჰქონდათ, არც არწყავი წყალი. ზოგიერთ უბნებში საერთოდ არ იყო და კილომეტრებში უხდებოდათ წყლის მიტანა სახლში სასმელად რო ქონოდათ. არასამთავრობო რომელიც დაგვეხმარა, ხელი შეგვეწყო და დღესდღეობით გადაჭრილია სასმელისა და სარწყავი წყლის პრობლემა. არასამთავრობო ორგანიზაციამ სამთაწყაროში აჭარიდან ჩასახლებული 13 ეკომიგრანტი ქალის ბიზნეს იდეა დააფინანსა. პროექტი ქალების გააქტიურებას და მათ ფინანსურ დამოუკიდებლობას ითვალისწინებს. სამიზნე ჯგუფად ქალები იმიტომ აურჩიეთ, რომ ზოგადად ქალის როლი გაგვეზარდა, დასაქმებული ქალი საერთოდ უფრო მეტი ინიციატივის მქონია და თემისთვისაც, სოფლისთვისაც, განვითარებისთვისაც უფრო თავდაჯერებული ხდება და უფრო მეტად ჩართული ხდება სხვა დანარჩენ პროცესებში, როდესაც თვითონ ეკონომიკურად ცოტა მყარად დგას, უკვე განვითარებაზე ფიქრობენ, რაც იმის ნიშანია, რომ მათი საქმიანობა და თავისი როლი უფრო წინ წამოწიეს და თავის თავს უფრო კარგად ხედავენ. სამთაწყარო აზერბაიჯანის საზღვართან მდებარეობს. დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის ამ პატარა სოფელში დღეისათვის 425 კომლი ცხოვრობს, მათ შორისაა ჰერეთიდან ჩასახლებული ინგილოების ოჯახებიც.